მოგესალმებით, მეგობრებო. მემზია კერესელიძე გახლავართ. საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან. ამავე დროს ხელმძღვანელობ საერთაშორისო გუნდს, რომელიც ამ წლების განმავლობაში შევქმნით მე და ჩემი ლიდერთა საბჭო და ჩვენ ყოველ კვირეულად ვატარებთ ტრენინგებს იმ ადამიანებისთვის, ვისაც საინტერესებს პარტნიორული პროგრამა. და ასე ვთქვათ, შემოსავალი კონდეს Skyward Community-ის პლატფორმიდან, ბიზნეს პლატფორმის ინტერესი აქვს. რა თქმა უნდა, აქ შეიძლება ინტერესი ძალიან დიდი იყოს უბრალოდ ინვესტორების ინტერესიც, მაგრამ თავი არის, რომ მოგეხსენებათ, როდესაც ადამიანს უნდა და გეგმავს თავის შემოსავლებს, აუცილებელია, რომ მან რაღაცა ნაბიჯები იცოდეს. თუმცა, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს პლატფორმაზე, კომპანია Skyward Community-ის პლატფორმაზე, სადაც რეალურად ანატოლი იუნიცკის 32%-ის საერთო წელს 32%-ის აქციების გაყიდვა მიმდინარეობს ამ წლების განმავლობაში 2014 წლიდან დღემდე, ხო, 2022 წელია. მე ვფიქრობ, რომ აქ შემოსული ადამიანები მაინც არიან რაღაცისთვის მზად. ეს რაღაცა არის თუნდაც ურთიერთობები, კომუნიკაციები, საქმიანი მოლაპარაკებები და ასე შემდეგ. თვითონ არის ეს ისეთი თემა, რომ სადაც შეიძლება ჩვენს პარტნიორებს, ასე ვთქვათ, ინვესტორებს არ დაჭირდეთ პატარა-პატარა ნაბიჯების სწავლება. ჩვენი ტრენინგები გათვლილია ნულოვანი დონიდანაც, რომ ასწავლო ადამიანს. თუმცა მე მაინც მიმაჩნია, რომ ადამიანები, რომლებიც ყიტავენ, იღებენ გადაწყვეტილებას, რომ იყიდონ ეს აქციო პაკეტები, მათი მომზადების დონე, განწყობა ამ ყველაფრის მიმართ არის აბსოლუტურად სხვა. ამიტომ რამდენადაც ეს არის გათვლილი ახლებისათვის ეს ტრენინგები და გათვლილია იმაზე, რომ ნულიდან ვასწავლოთ, ხო, ნულიდან. მოდით ასე ჩავთვალოთ დღეს, რომ დღეს ჩვენ გვესწრებიან ადამიანები, პარტნიორები, რომლებმაც დიდი გზა გაიარეს, ბიზნესიც იციან, ცხოვრებისეული გამოცდილებაც აქვთ, კომუნიკაციებიც არეშლებათ და ასე შემდეგ, უბრალოდ არიციან სისტემა, რა სისტემით შეიძლება თანხის გამომუშავება აქვს, რას ნიშნავს სარეკომენდაციო სისტემა, რას ნიშნავს მრავალდონიანი მარკეტინგი, რას ნიშნავს საშუალო ანაზღაურება, რაც დააწესა ანატოლი უნიცკიმ ამ წლების განმავლობაში და ძალიან სერიოზული შემოსავალი და ბონუსი აქვს ჩვენს პარტნიორებს და ზოგადად ამ სისტემაში არ არის გარკვეული. დღეს გავაკეთებ აქცენტს, ყურადღებით მომისმინეთ იმ სისტემაზე, რასაც ქვია მარკეტინგული ანაზღაურების გეგმა, მრავალდონიანი მარკეტინგი ქვია ამას, საშუალო პროცენტი ქვია, რაც კიდე დაარქვით. შეგიძლია დაარქვათ ქსელური ინდუსტრიის სისტემა. ფაქტია, რომ ეს ჩვენი სამუშაო ფორმატი სწორედ ამაზეა გათვლილი. მარკეტინგული გეგმაც ამას ითვალისწინებს. აი, მოდით ეხლა მე ავხსნი, რას ნიშნავს, როდესაც პარტნიორი ღებულობს გადაწყვეტილებას, აკეთებს ინვესტიციების მოზიდვას და მუდმივად თვითონ პირადად მუშაობს იმაზე, რომ დააინტერესოს თავის გარშემო საზოგადოება, რომ იყიდონ, როგორც თვითონ შეიძლება და გააკეთა ინვესტიცია ამ სიმებიანი ტრანსპორტის ახალი ტექნოლოგიებში, ასევე სხვასაც ურჩიოს, რეკომენდაცია გაუწიოს. აკეთებს ან აი ამას მუდმივად და სულ ახალ ინვესტიციების მოზიდვაზე და თქვენ ხედავთ აი ამ სქემას, რომ ეს ხარ შენ და შენს გარშემო ეს ადამიანები, მუდმივად შენი პირადი, ამას ქვია პირველი ხაზი, მზის ფორმა აქვს, ნახეთ, ამას ქვია მუდმივად ახალი ინვესტიციების მოზიდვაზე, როდესაც მუშაობს ადამიანი. რატომ მოწონთ ეს უმრავლესობას? იმიტომ მოწონთ, რომ აქ არის ყველაზე მაღალი პროცენტი საშუალო ანაზღაურებისა. უბრალოდ საშუალო ყველაზე მაღალი პროცენტი, ასე უბრალოდია, ხო? ეს არის 15% მოზიდული ინვესტიციიდან. იგი 15% მოზიდული ინვესტიციიდან ნიშნავს, რომ $1000 ინვესტიციიდან, მეგობრებო, $150 არის 15%, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად მოზიდული ინვესტიცია არის გადანაწილებული განმადებაზე, ну თუ ეს არის გადანაწილებული, რა თქმა უნდა, ეხლა ხუთიანი განმადებები გვაქვს პლატფორმაზე, ხო? ესე იგი, ხუთად უნდა გაყოთ და ხუთი თვის განმავლობაში ყოველთვიურად პარტნიორი მისი მომწვევი ღებულობს ბონუს $20-$30. ესე იგი,
5000-ზე თუ გადავანაწილებთ 1000 დოლარიან პაკეტს, განმადებით, ეს გამოდის 200-200 დოლარი უნდა გადაიხადოს თქვენმა მოწეულმა პარტნიორმა, რეფერალმა და თქვენ ყოველი გადახდიდან პლატფორმაზე შემოვიდით თანხა. ჯამში გამოვა რომ ეს არის 150 დოლარი. თუ ეს არის 10000-იანი ინვესტიცია, მეგობრებო, მოგეხსენებათ, რას ნიშნავს ყოველთვიურად შემოდიოდეს მაგალითად რაღაცა უფრო მეტი თანხა, ხო, 10-ჯერ მეტი. ესე იგი, აქ რაზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ არიან პიროვნებები, რომელსაც ძალიან მოწონთ პირადი მოზიდული ინვესტიციებიდან მაღალი პროცენტი და მუშაობენ მხოლოდ ამაზე, და რატომ არ მუშაობენ სისტემის და ორგანიზაციის განვითარებაზე, აქ ისმება მეორე შეკითხვა. ზოგს მოსწონს 15%, მაგრამ უმრავლესობას მე ვფიქრობ, რომ ორგანიზაციის შექმნის, გუნდის შექმნის, ქსელის განვითარების სისტემის პრინციპები არ იცის. ეს არ გავს ნამდვილად ტრადიციულ ბიზნესს, ეს არ გავს ორგანიზაციას, სადაც შეიძლება დაიქირაო ადამიანი, გადაუხადო ხელფასი და ასე თქვა გასცე ბრძანებები, რომ მან აკეთოს ის, რაც შენ გინდა. ხო, ესე უხეშად რო ვთქვა, ხო? ეს არ გავს მაგ სისტემას და თუ კი პიროვნებებს არ უშავიათ ქსელურ ინდუსტრიაში, ორგანიზაციების შექმნის, გუნდის შექმნის და ასე შემდეგ აი ამ პრინციპებზე მუშაობის უნარები არ გააჩნიათ. მეცაც გეტყვით. არიან ბევრი არის ასეთი პროცენტულად თანამშრომლები, რომლებიც მუშაობდნენ ქსელურ ინდუსტრიაში, მაგრამ არც ერთ ეტაპზე 10 კომპანიაში რომ მიმუშაონ, ხო? არც ერთ ეტაპზე არ გამოზდით გუნდის შექმნა. არც ერთ ეტაპზე. თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან ხშირია ეს. ძირითადად გუნდის შექმნა, მისი განვითარება და ასე შემდეგ უფრო ხელეწიფებათ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ლიდერული თვისებები, ბიზნესის განვითარების მიზნები, დიდი მიზნები, ვისაც აქვს, ვინც ხედავს უფრო შორს თავის მიზანს, ვინც უფრო ხედავს განვითარებას და პერსპექტივას უფრო შორს, შორს პრეტელია, ხო? აი ასეთ ადამიანებს უფრო ხელეწიფება შექმნან ორგანიზაციები. ინვესტიციებს აკეთებენ, შემოსავალიც აქვთ, მაგრამ გუნდი გუნდათ არ ყალიბდება. რეალურად თუ გვინდა ჩვენ სტაბილური სამსახური, სტაბილური შემოსავალი და განვითარება სიღრმის, ამას ქვია მეგობრებო სიღრმის განვითარება. ახლა დააკვირდით თქვენ, მეორე ადამიანი, მისი მოყვანილი, მესამე კიდევ მისი მოყვანილი, მეოთხე და შეიძლება იყოს 18, 20, 24 ადამიანი და შეიძლება სულ არ იცნობდეთ მეოთხეს მერე ამ ხალხს. მაგრამ თუ თქვენ იცით, გაქვთ პრინციპულად გადაწყვეტილო შექმნათ ორგანიზაცია, ზუსტად იცით, რა უნდა გადასცეთ თქვენს პირველ დონეს, რომ მან გადასცეს მის პირველ დონეს და მან გადასცეს კიდევ მის შემდეგ დონეს. მხოლოდ ამ შემთხვევაში ხდება გადაცემა დუბლიცირების მეშვეობით, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს ორგანიზაცია სიღრმეში. ამას ქვია სიღრმის განვითარება. რეალურად აი ამ სისტემაში, რა სისტემაში Skyward Community მუშაობს, მეტი ფული არის აი ამაში, ამ ფორმაში, თუ კი პირადად იმუშავებთ ინვესტიციების მოზიდვაზე, აქ არის მეტი ფული, მაგრამ ბიზნესის გარანტიები არის სიღრმეში. ამიგეთ, ბიზნესის გარანტიები რას ნიშნავს? შემოსავალი გექნებათ სტაბილური, უფრო ხანგრძლივი სამსახური გექნებათ, უფრო ხანგრძლივი შემოსავლები. შეიძლება ეს არ იყოს 15% პირველი დონიდან, როგორც არის 10000-ის, 100000-ის 15%, მაგრამ სამაგიეროდ იქნება დიდი ორგანიზაცია და დაგროვებით აი ამ პატარ-პატარა პროცენტებით შეიძლება იყოს იმაზე მეტი, ვიდრე ერთმა ადამიანმა 15 რეფერალი მოიწვიოს და 15-ე გააკეთოს 10000-იანი პაკეტი. ესენი გააკეთებენ, მერე თქვენ დაამთავრებთ თავის განმადებას, მერე ისევ თავიდან, ისევ თავიდან, ისევ თავიდან. და აქ, როდესაც ქმნით ორგანიზაციას, თქვენ ასწავლით გამორჩეულ ადამიანებს, ვისაც უნდათ განვითარება, ვისაც უნდა გუნდის შექმნა, ვისაც აქვს დიდი მიზნები თქვენსავით. თქვენ თანამოაზრეებს ასწავლით და შემდეგ აკონტროლებთ ამ ბიზნესს, რომ სწორად წავიდეს განვითარება. როგორ ასწავლის მე თქვენი მოწაფე შემდგომ თაობას? ის მოწაფე შემდგომ თაობას და აქ უკვე სხვა სამუშაო ტარდება. აქ თქვენ აღარ მუშაობთ მიწაზე, ამას ქვია მიწაზე მუშაობა. რას ნიშნავს მიწაზე? ესე იგი, შეიძლება თქვენ გაიზარდოთ როგორც პიროვნება, როგორც ლიდერი, როგორც ტრენერი, როგორც ექსელი, არ ვიცი რაც გინდა დაარქვით, გაიზარდოთ პიროვნულად, მაგრამ აკეთოთ ერთი და იგივე საქმე. და აკეთებთ სულ ერთი და იგივეს.
ერთი და იგივე ნიშნავს, რომ სულ უნდა დაბადეჯოთ ახალი ადამიანი, ჩაუტაროთ რანდევუ, აუხსნათ რატომ უნდა გააკეთოს ინვესტიციები, მოკლედ ასე პირდაპირ აკეთებთ ძელკებს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებას აკეთებთ პირდაპირ საქმე მოლაპარაკებას. თუმცა აქ თუ იქნება 100,000-ზე და 900,000-ზე ლაპარაკი, ეს სერიოზული მოლაპარაკების საქმეა. მაგრამ თუ არ აკავთ ასეთი გარემოცვა, რომელიც ნდობის ფაქტორით მოვა და 100,000 ჩადებს Skyward Community აქციებში, მაშინ ყველაზე საიმედო არის ორგანიზაციის შექმნა, რომ ამ ორგანიზაციაში შეიძლება გაჩნდნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც აქვთ უნარები შექმნანაი ეს. თქვენ, აი ასეთი ადამიანი აქ ყოლებად შეიძლება ბევრი, სამი კი არა, სხვადასხვა დონეზე, არამედ 10, 15, 35. გამიგეთ? აი ამ სისტემაში ასეთი ადამიანი შეიძლება ყავდეთ ბევრი. და თუ თქვენი დუბლიკაციის მეთოდით, რასაც იმუშავებთ, ის სწორად განვითარდება სისტემაში და სიღრმეში განვითარდება და გავრცელდება სიღრმეში, ხო? როგორ უნდა ასწავლოთ, მან როგორ უნდა ასწავლოს, როგორ უნდა დაუჭიროთ მხარი, შემდეგ მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეთვრამეტე დონეს, აი ეს არის უკვე ლიდერული მუშაობა, ორგანიზაციის ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ. აქ შეიძლება განვითარდეს საერთაშორისო სისტემა, სხვადასხვა ქვეყნები მით უმეტეს ჩვენი პლატფორმამ საშუალებას იძლევა და აი ასეთი სახით უფრო მეტად იზრდებით, უფრო მეტი პასუხისმგებლობები გაქვთ, მაგრამ უფრო მეტი გარანტიებიც გაქვთ, ვიდრე აი აქ. თუმცა არჩევანი საშუალება გაქვთ. აი ახლა პირველი გვერდი ჩვენი ტრენინგების არის ნამდვილად ამ თემაზე. ვინმეს რეგისტრაცია ნიშნავს, რომ თქვენ ავტომატურად უკვე აორმაგებთ თქვენ შემოსავალს. ესე იგი, ერთი არის, რომ თქვენ გააკეთეთ ინვესტიცია, მაგრამ თუ კი ვინმეს აფორმებთ, არეგისტრირებთ და ისაკეთებს ინვესტიციას, ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქიდან შემოსავალი უკვე გეზრდებათ. და თუ ეს ადამიანი იგივეს გამოიმორებს, რასაც თქვენ, ესე იგი, კიდე ორმაგდება თქვენი შემოსავალი. თუ მაგალითად ვინმეს არ ყავს სპონსორი, აი თქვენ ხართ თავში და გაქვთ ამბიცია, რომ გააკეთოთ დიდი ორგანიზაცია, მაგრამ აქ მოსულ ადამიანს სპონსორი არ ყავს, ეს ამოვარდა სისტემიდან, გააკეთა ინვესტიცია და წავიდა თავის საქმეზე. ამას არ ყავს სპონსორი, მაგრამ ამას არ იცნობს. ესე იგი, თქვენ როგორც ლიდერს, როგორც გადაწყვეტილება რო გაქვთ მიღებული, რომ ორგანიზაცია უნდა შექმნათ, თქვენ იღებთ შეფობას ამ ადამიანზე. გამიგეთ? თუ ესენი მიდიან, ერთი დონე მიდის, მეორე დონე, თუნდაც იყოს მეხუთეზე, მეექვსეზე, მეშვიდეზე ადამიანი, რომელიც მოვიდა და აკეთებს ინვესტიციას, თქვენ ხართ და უკვე იცით, როგორ მართოთ მეექვსე დონე. აი ამ პროცესში თქვენ ხართ ძალიან დიდი ლიდერი, რომელმაც იცით ყველა ნაბიჯი, როგორ უნდა მართოთ ეს პროცესები. ამიგეთ? და როცა ახალი ადამიანი მოდის და მას არ ყავს სპონსორი, თქვათ, არ ყავს, წავიდა, გააკეთა ინვესტიცია, წავიდა, ამან ესეც წავიდა, აი მარტო ეს, ხო, თქვა თავიღოთ. ეს არის ახალი ადამიანი, რომელიც არ იცის, რომელმაც არ იცის, როგორი ნაბიჯები უნდა გადაადგას. და ისედაც რომ ციცოდეს, მარტო ვერ იმუშავებს. მას აუცილებლად ჭირდება მხარდაჭერა, რომელიც იქნება თქვენგან. აი აქედან, ხო? ესე იგი, მინიმუმ 3 დონის აშენების უნარები თუ აქვს ლიდერს, ეს ნიშნავს, რომ მას აქ უნარი გააკეთოს დუბლიკაცია უფრო დიდ სიღრმეზეც კი. რას ნიშნავს დუბლიკაცია? თუ მე შევძელი პირველ დონესთან ვიმუშავე, პირველ დონეს ვასწავლე, როგორ უნდა შექმნას თავისი პირველი დონე და მეორე დონესაც ვასწავლე, როგორ შექმნას თავისი მესამე დონე. თუ თქვენ სამ დონეზე გაგიკეთებიათ სისტემა, მინიმუმ 3 დონეზე, ეს ნიშნავს, რომ დუბლიცირების უნარები თქვენ უკვე გაქვთ. თული არაფერი არ არის, უბრალოდ ეს უნდა გააკეთოთ. თუნდაც ერთ ხაზში, თუნდაც ერთხელ ცხოვრებაში. ესე იგი, თქვენ უკვე გაქვთ უნარი, იცით, როგორ უნდა გაიზარდოს თქვენი ორგანიზაცია და აკეთებთ იგივეს და შემდეგ ორგანიზაცია იზრდება. მთავარი არ უნდა გაჩერდეთ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზაციის შექმნასთან დაკავშირებით სტატისტიკა იყოს მაღალი და თითოეული მოსული ინვესტორისთვის იყოს მნიშვნელოვანი, რომ ახალი დაბადეჯოს. აი აქ დაპატიჟებების სისტემა ფაქტურად უმნიშვნელოვანესია, როდესაც ორგანიზაციას ქმნით. მოზიდვა ინვესტიციების უმნიშვნელოვანესია, გეგმა ყოველდღიური ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველკვირეული, ყოველთვიური გეგმა. და საერთოდ უნდა ვიცოდეთ მიზნები ამ ადამიანებს, რა ამოძრავებს, რომ ამას აკეთებენ. სხვანაირად დუბლიცირება არ მოხდება. გამიგეთ? აი ეს არის მთავარი პრინციპი, როდესაც
ადამიანი წყვიტავს იმუშაოს ამ პრინციპით ქსელური ინდუსტრიის სისტემაში, თუმცა ჩვენ სულ ამბობდი თავიდან, რომ Skyward Community, იგივე Skyway Capital-ი ადრე რასაც ერქვა, ანატოლი უნიცკის საერთო წილის 32%-ის აქციების გაყიდვაზე მუშაობს ეს პლატფორმა, სულ ამბობთ, რომ ეს არ არის ქსელური ინდუსტრია, რომ ეს არის ტრადიციული ბიზნესი, რომ ეს არის ანატოლი უნიცკის გადაწყვეტილება, რომ მას ეს პროცენტი უნდა გაეყიდა იმისათვის, რომ ისულიყავით აი დღეს რა დონეზეც ვართ. ამისთვის ყველაფრისთვის ეს იყო საჭირო. პროექტი 15 ეტაპად დაიყო და თითოეულ ეტაპს თავისი განსაზღვრული რაოდენობა ჰქონდა, უნდა გაყიდულიყო. ამას აკეთებდნენ პარტნიორები, რომლებიც საპარტნიორო პროგრამაში დებდნენ ხელშეკრულებას, იყენებდნენ ბიზნეს პლატფორმას ძალიან ჭკვიანურად, ჰქონდათ ბონუსური შემოსავალი, ინტერესი იყო საკმაოდ მაღალი და მიდიოდა ეს პროცესები ამდენი ხნის განმავლობაში. ახლა ვართ მე-14 ეტაპზე, დაგვრჩა მხოლოდ ერთი ეტაპი და ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, რომ როდესაც ერთი ეტაპია დარჩენილი ამ პროექტის, ასე ვთქვათ, დასრულებამდე, 15 ეტაპის დასრულებამდე, ეხლა უნდა იყოს მომზადებული ისეთი კადრი, რომელიც იმუშავებს მსხვილ ინვესტიციებზე, იმათ კი არ ვასწავლებთ ჩვენ ვთქვათ პირველ ნაბიჯებს, როგორ დააპატიჟოთ, როგორ ველაპარაკოთ, ტელეფონის ხელში როგორ დავიჭიროთ. დებით მე-15 ეტაპზე, როდესაც არის კომპანია, კადრი უნდა იყოს აბსოლუტურად სხვა დონეზე. ის უნდა იყოს უკვე მომზადებული იმისათვის, რომ გააკეთოს, მოიზიდოს ხმის ინვესტიციები და თვითონ ლიდერს უნდა ჰქონდეს მოლაპარაკების ძალიან მაღალი ხარისხის უნარი. გამიგეთ? იმიტომ რომ რეალურად მხოლოდ ერთი ეტაპი დარჩა და აქ უკვე შესყიდული ინვესტიცია, შესყიდული პაკეტები არის ძალიან ძვირი და რაოდენობა აქციებისა ნაკლები. მოგეხსენებათ, ბოლო ეტაპზე უკვე გაძვირებულია აქციები, თუმცა სანამ ეს არის ჩვენს პლატფორმაზე, სანამ Skyward Community-ს პლატფორმაზეა, ის ყველა შემთხვევაში ძალიან მომგებიანია პოზიცია, როდესაც ადამიანი ამას ირჩევს. სანამ გავალ ბირჟაზე, ყველა შემთხვევაში არის მომგებიანი. თუმცა ამას სჭირდება მაინც პროფესიონალური მიდგომა, შეთავაზება მაღალ დონეზე, ხო? გარემოცვა, რომელიც ყავს ადამიანს, ავტორიტეტი, რომელსაც შენ ფლობ. რატომ არის, რომ ბოლო ეტაპზე ყველას ასე ვთქვათ ურთულდება მუშაობის პროცესი? რატომ? პირიქით, კი არ ურთულდებათ, აქ უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული ისეთ ლიდერებზე, რომლებსაც აქვთ უნარები, ეს ბოლო ეტაპი ღირსეულად გაიარონ. ამიტომ მე ვთვლი, რომ გასაგებია, რომ ეს ნულოვანი დონიდან ისწავლება ჩვენი პროგრამა, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ აქ ადამიანებს, პარტნიორებს უკვე სხვა მომზადება ჭირდებათ. რომ ისინი გადავიდნენ სხვა ეტაპზე. მით უმეტეს, როდესაც ჩვენთან ტრენინგებს ვიტარდება, აი ახლა ჩვენი სტუმრები აქ არიან, ხო? ასე იგი, ეს ადამიანები, ვინც ჩვენთან ახლა ესწრებიან, ფაქტურად ყველა არის აბსოლუტურად მომზადებული, რომ მსხვილი ინვესტიციების მოზიდვა გააკეთო. მათ არ ჭირდებათ ასწავლო ტელეფონზე საუბარი, არ ჭირდებათ კითხვა-პასუხი როგორ გაიაროს, ხო? რა არის მაგალითად 4-დონიანი მუშაობა, 4-ნაბიჯიანი, აი ნახეთ ეს 4-ნაბიჯიანი სისტემა. კი ბატონო, ყველამ იცის, აი აქ ვინც ესწრება ჩვენთან ტრენინგზე და ზოგადად ჩვენს ლიდერთა საბჭოში ვინც არის და ვინც დღეს ძირთადად ქმედებაშია და მუშაობს, ეს არის კატეგორია, რომელსაც არ ჭირდება უთხრა პირველ ნაბიჯზე რა უნდა აკეთოს, რომ უნდა იყოს ტელეფონი, რომ უნდა დაარეკოს, რომ უნდა დააპატიჟოს. მე მაგალითად მიმაჩნია ჩემთვის, რომ ამის სწავლება ვინმემ დაიწყოს, მე თავს შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი. ამიტომ ამაზე ვლაპარაკობ ყოველ შეხვედრაზე, რას ნიშნავს ეს 4-ნაბიჯიანი სისტემა, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო და მადლობა მოუხადო იმ ადამიანებს, ვისაც ამის უნარები უკვე აქვთ და იმაზე მეტის მოთხოვნა აქვთ, ვიდრე იძლება მაგალითად აი ეს ტრენინგი. გამიგეთ? სწორედ ასეთი ადამიანებისთვის მე ვიწყებ ახლა სპეციალურ სწავლებას, კოუჩინგის საბაზისო პროგრამას, თუმცა საბაზისო პროგრამაც ესეთი დონეა, რომელიც შეიძლება მათ უკვე გავლილი ქონდეთ, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ საბაზისო პროგრამა ეს არის ზოგადი განათლება, ზოგადად ყველანაირ ურთიერთობებში, ამ ურთიერთობებში შედის მეგობრულიც, ოჯახურიც, სამსახურეობრივიც, ბიზნეს პარტნიორულიც, ქსელური ინდუსტრიის ურთიერთობების და ყველა ურთიერთობა შედის. აქ სწავლობთ ურთიერთობას ყველა მხრივ. ფაქტურად თქვენს ცხოვრებაში ურთიერთობას სწავლობთ, ლაპარაკს, უნარებს და ყველაფერს. თუ კი ამას ყველაფერს მოიცავს ეს ტრენინგი, მაშინ ეს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ნაბიჯი ფაქტურად გასავლელი აღარ ექნებათ მათ. ამიტომ მე ვთავაზობ მაგალითად ჩვენს პარტნიორებს, რომ პროფესიონალური ტრენინგები გაიარონ ჩვენთან. მე უკვე დავიწყე ფეხა 12 რიცხვში.
ამ პროფესიონალურ ტრენინგებს და ფიქრობ, რომ აი ეს კადრი, ეს გუნდი ნამდვილად გააკეთებს მსხვილი ინვესტიციების მოზიდას. ნამდვილად. ჩვენ ყველას გვაქვს ეს პერიოდი გავლილი, ყველამ გავიარეთ ესეთი მაღალი დონის კოუჩინგი, ევროკოუჩის ფედერაციის პროგრამის მიხედვით. და ფაქტიურად ყველამ, ვინც გავიარეთ ეს სწავლება, ყველა გახდამ თვითონ გახდა მსხვილი ინვესტორი და თვითონ გახდა ინვესტიციების მოზიდვის ოსტატი. ექსპერტები გახდნენ გუნდში, ოსტატები ყველანი არიან, მასტერები ხო? და ექსპერტებიც არიან და მე ვფიქრობ, რომ ეს არის მომზადება სწორედ აი ამ პროგრამის მიხედვით, რომ ხალხის აზროვნება გაიზარდა, მოთხოვნილება გაიზარდა, შესაძლებლობები გაიზარდა და უნარები არის ძალიან მაღალ დონეზე. ასე ვთქვათ, ესეთი gold პარტნიორები გახდნენ, ხო? მსხვილი პარტნიორები თვითონაც. აი ასე მეგობრებო, ასე რომ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ ამ პატარ-პატარა ნაბიჯებზე, მაგრამ მე მინდოდა დღეს ეს გამეჟღერებინა, რომ აი ეს თემები მაგალითად, ეს თემები ერთ-ერთ პატარა თემაში შედის კოუჩინგის პროგრამაში, იგივე მიზნები, იგივე ეს დაპატიჟებები და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან უმნიშვნელოდ შეიძლება გავიაროთ. იქ გავდივართ უფრო სერიოზულ დამოკიდებულებებს და ურთიერთობებს და ის უბრალოდ გამოსაყენებელი იქნება თქვენი მუშაობის პროცესში. ამიტომ ასე რომ ასე, ესე იგი, რა შეიძლება ჩვენ დღეს ყველაზე მეტად აქტუალურად ჩავწეროთ, აქტუალურად ვისაუბროთ, რა შეიძლება? მოდი თავიღოთ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რასაც ჩვენი მიზანი ქვია, ხო? აქვე დავკონკრეტდები, რომ პარტნიორებს, რომელსაც აქვს დიდი მიზნები, ისინი აღწევენ დიდ ინვესტიციებს. რას ნიშნავს დიდი, კონდეს დიდი მიზანი და კონდეს პატარა მიზანი, ხო? ვისთვის როგორ არის? მაგრამ აუცილებელია, რომ მიზანი იყოს კონკრეტული, გასაგები. და ყველა კითხოს პასუხს ემდეს, მაგალითად, რა, როგორ, სად, როდის და შემდეგ რა იქნება და რისთვის და ვისთან ერთად და ასე შემდეგ. იცით, კონკრეტიკა მიზნებში, აი ეს პირველი, ეს სიროწერია, ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ჩვენ გეგმავთ, მაგალითად, დიდ მიზნაში გეგმავთ, რომ თუ ეს ფინანსებს ეხება, არის დიდი შემოსავალი, თუ ეს კვალიფიკაციას ეხება, ეს არის მაღალი ექსპერტი, მინიმუმ კვალიფიკაცია, ხო? თუ ეს ქვეყნისათვისებას ეხება, ეს არის საერთაშორისო დონის საქმიანობა და ბიზნესი, ხო? თუ ეს პარტნიორთა გუნდს ეხება, ხო? ლიდერთა გუნდის შექმნას ეხება და არა ვთქვათ ისე რა პარტნიორების გუნდის, ხო? აი დაკვირდით, ყველგან არის მაქსიმუმი აღებული, მაგრამ ყველგან კონკრეტულია. თუ მე მინდა ფინანსურად მქონდეს მაგალითად ყოველთვიური შემოსავალი აი ამ სისტემიდან, ჩემი ორგანიზაციიდან, თუნდაც $3000 თვეში, ხო? ესე იგი, ვიღებ მაქსიმუმს. შეგიძლიათ გქონდეთ 1000, შეიძლება გქონდეს $300, 500, 700, 800. 1000 შეიძლება გქონდეს, 15000 შეიძლება გქონდეს. მოგეთ? ასე რომ, ვიღებ მაქსიმუმს. აი ამ შემთხვევაში დიდი მიზნები უკავშირდება, სიტყვა დიდი უკავშირდება ამას, ხო? რა თქმა უნდა, ეს მიზანი უნდა იყოს გაზომვადი. არ უნდა იყოს განზოგადებული, არ უნდა იყოს ზოგადად ყველას ეხებოდეს. ციფრებში და თემაშიც ტექსტიც უნდა იყოს აბსოლუტურად კონკრეტული. და გაზომვადი უნდა იყოს. უსასრულო არ უნდა იყოს. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანი ძალიან მნიშვნელოვნად დაფიქსირდება. ეს მიზანი უნდა იყოს მიღწევადი. მიღწევადი რას ნიშნავს? შეიძლება მე მიზნად მაგთვარეზე გაფრენა, მაგრამ ჩემს ცხოვრებაში შეიძლება ეს მიღწეული იყოს. უბრალოდ უტრირებას ვაკეთებ, ხო? ყველანი ადამიანები თავის მიზნებში ნამდვილად მიიღწევათ მიზანს დაგეგმავენ. იმას, ვისაც ნამდვილად მუშაობის არეშინია, სურვილი აქვს, ხედვა აქვს იმ პერსპექტივების, რასაც ეს კომპანია იძლევა. თუ თქვენ ეს ხედვა გაქვთ, აუცილებლად მიღწევადი მიზანი უნდა იყოს. მიღწევადი. ეს თქვენი მიზანი უნდა იყოს აქტუალური. არა მარტო თქვენთვის, არამედ თქვენს გარემოსთვისაც კი. თუ მიზანი არის აქტუალური, ესე იგი, ეს არის მისია, უკვე მისია. ეს მისია არის, რომელიცაც კომპანია ატარებს. ესე იგი, თუ ჩვენი მიზანი აქტუალურია დღეს, მე ამ კომპანიაში მუშაობ Skyward Community-ში და რა არის კომპანიის მისია დღეს? ხო? რა არის მისი იდეოლოგია?
თუ აქამდე არსებობს ჩემი აქტუალობა, ჩემი ბიზნესი, ესე იგი ეს არის მიღწევადიც, გაზომვადიც და კონკრეტულიც. იმიტომ რომ მე ამ კომპანიაში ვაკეთებ ამ ბიზნესს, აქ ვგეგმავ. და ყველაზე მთავარი რაც არის, აუცილებლად უნდა იყოს დაწესებული ჩარჩოები დროის. ეს არ უნდა იყოს უსასრულო დროში გაწერილი. ან საერთოდ რომ არ არის მითითებული დრო, ნიშნავს, რომ ეს არის უსასრულო დროდის იქნება არავინ არის ეს. ხო? თუ კი ჩვენ ამას, ასე ვთქვათ, წერთ და ვამბობთ. დროს არ უთითებთ, მაგალითად მე მინდა რომ ექსპერტი, ტოპ ექსპერტი ვიყო კომპანიაში და არ ვამბობ როდის მინდა ეს იყოს. ერთ თვეში, ორ წელიწადში თუ საერთოდ ზოგადად მინდა ვიყო ტოპ ექსპერტი, თუ ზოგადად გინდა ვერასოდეს ვერ იქნები, ხო? თუ მაგალითად 10 წელიწადში გინდა, ესეც არის ისიც როგორი გაზომბადი? მიღწევადია, მაგრამ 10 წელი ამისთვის ძალიან ბევრია. ისე 10 წელისთვის ძალიან პატარა მიზანი გამოდის. ერთი მაშინ 10 წელი შეიძლება კომპანიის ხელმძღვანელი იყო ეს და გეგმო. ან რაღაცა საერთაშორისო დიდი რაღაცა ქსელის ორგანიზატორი ან ასე შემდეგ. მაგრამ ის რაც არის მიღწევადი ძალიან მარტივად, მითუმეტეს თუ ხარ მასტერი, ექსპერტობა და ტოპ ექსპერტობა არის უბრალოდ ყოველდღიურ სამუშაოსთან დაკავშირებული, რომ სისტემა გაზარდო და ორგანიზაცია გააძლიერო. და ტოპ ექსპერტის მიღწევა რთული არ არის, დათვლადია, დაითვლი რა გასაკეთებელი და იმდენ ინვესტიციას მოიზიდა, რამდენი სჭირდება ტოპ ექსპერტს, ხო? აუცილებლად უნდა ჩასვა დროში. ესე იგი, თუ დრო არის ძალიან დიდი, გამოდის რომ მიზანი ძალიან პატარაა. 10 წლისთვის არის პატარა. მაგრამ თუ ეს არის 2 წელი, 2 წლისთვის არის დიდი მიზანი. მიხვდით? რაში არის განსხვავება? ესე იგი, დრო, რომელიც არის ასე ვთქვათ, დაზუსტებული დრო განსაზღვრავს მის სიდიდეს მიზნეს, დიდი მიზანია თუ პატარა მიზანია. დრო განსაზღვრავს ამას. ამიტომ ეს უნდა გაითვალისწინოთ, ხო? აი ასე, ესე იგი, მიზნები აუცილებელი პირობაა, რომელსაც ადამიანი თვითონ აკეთებს. საერთოდ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ გრძელვადიანი მიზნები, ვისაცაა, ის უფრო დიდი მიზნებია, მაგალითად 5 წლიანი მიზნები, ხო? 2017 წელს რომ მოведით, ეს მიზნებიც იყო ჩვენთან და სხვა შორის გაჟღერებული იყო ანატოლი ინსკის მიერ 2022 წელი. ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ანატოლი ინსკი წლის ბოლომდე რაღაცას გრანდიოზულს გამოაცხადებს, იმიტომ რომ 2022 წელი საერთოდ თავს იკავებს ხოლმე კონკრეტული ციფრების დასახელებაში, მითუმეტეს როდესაც აუდიტორია ელოდება მისგან ამ კონკრეტულ ციფრს, ხო? თუნდაც კითხები არ ხოლმე ბირჟაზე როდის გავალ, დივიდენდებს როდის მიიღებ, შენობა როდის დაიწყება და ასე შემდეგ, ხო? მაშინ როდესაც ეს გააჟღერებან იყო 2017 თუ 18 წელი იყო, მაშინ მარინა გორკაში ვიყავით ეკოფესტივალზე აგვისტოში, ხო? და ყველა ვიყავით გასუსული და უცმენდით რომელიც რა წელიწადს დაასახელებდა და მან დაასახელა 2022 წელი. ისე სხვათა შორის, მაგრამ მაინც დაასახელა. ეს რას ნიშნავს, რომ 2022 წელში 2018 წელს გადასახედიდან ჩვენ მქონდა დიდი მიზნები კომპანიასთან დაკავშირებით. ხო? გავიდა ეს 5 წელი, ფაქტიურად 17-დან დღემდე 5 წელი გავიდა. აი ეს 5 წლის მიზნები წელს უნდა განხორციელდეს. ჩვენი 5 წლის მიზნები, რომელიც 2017 წელში მე და ჩემო საბჭომ გადავწყვიტეთ, რომ ეს იქნებოდა და ჩვენ ამისთვის ვემზადებოდით. ამიტომაც ვაკეთებდით დიდი ინვესტიციებს, ამიტომ ვიზიდავდით დიდი ინვესტიციებს, ამიტომ ყავს მსხვილი ინვესტორები ბევრი ჩვენს ორგანიზაციაში, ამიტომ ყავს გარემოცდაში ისეთი მსხვილი ინვესტორები მეგობრებში და ამ ყველა ადამიანებს და ჩვენც მათ შორის და მეც რა თქმა უნდა 5 წლიანი გეგმა აი წელს უნდა შევასრულოთ და მე ვფიქრობ, რომ აი სანატონისის გაშიგრებული 2022 წელი რასთან დაკავშირებითაც მან გააჟღერა, რაღაცას აუცილებლად დაუკავშირდება წელს. ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, იმედი გვაქვს, ხო? არსებობს წლიური მიზანი. მაგალითად, დაიწყებოდა წელი, გამოცხადდებოდა ტრენინგები ევროპაში, ჩვენ ყველანი მივდიოდით, სწავლობდით, გაზაფხულზე ვთქვათ და მთელი ჩამოდიოდით და მთელი წლის გეგმაზე მუშაობდით. ამას ყოველთვის ვასრულებდით. ყოველთვის გეგმა და მიზანი იყო მიღწევადი, რასაც ჩვენ გეგმავდით იმერს წელიწადში. არსებობს ექვსთვიანი გეგმაც, მაგალითად, ექვსთვის გეგმას პირიქით გეგმავდით ნამუშევრის მერე მივდიოდით ისევ სასწავლებლად ევროპაში. რაღაცას დავაგროვებდით, კვალიფიკაციას დავაგროვებდით, ინვესტიციებს დავაგროვებდით, შემდეგ მივდიოდით. იმიტომ რომ ამ ინვესტიციების მოზიდვის პროცესში ჩვენ შემოსავალი გვჩნდებოდა.
ამ შემოსავალს ისევ ცოდნაში რეინვესტიციას ვაკეთებდით, ხო, ისევ ჩვენს ცოდნაში, ისევ იმ ცხოვრების ხარისხში, რომ ერთად წავშვილიყავით, ეს ყველაფერი გამოკეთებინა, ხო? და რა თქმა არსებობს ერთიანი მიზანიც. ზუსტად მოკლე ვადაში რა მინდა რომ გავაკეთო. აი ასე არის ჩვენი ხუთწლიანი მიზნები ერთმანეთზე აკოტიზებული, დამატებული და შემდეგ ამიტომაც მივდივართ ხუთწლიან მიზნამდე ბოლომდე. რატო ვთვლი რომ 22 წელი ხუთწლიანი მიზანი რომ არის ჩვენ დავგეგმეთ, აი ამ სქემაზე არის საწყობელი, იმიტომ რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში ზუსტად თავნაბიჯებს ვადგავდით, ესე იგი ყოველდღიური მიზანი ვიცოდით რა ქონდა, ყოველკვირეული ვიცოდით რამდენი შეხვედრა იყო და რამდენი ინვესტიცია იქნებოდა, ერთი თვის მიზანიც ვიცოდით, ექვსი თვის წლიურიც ვიცოდით და ქუცელზეც ქონდა გაწერილი ყველაფერი. ამიტომაც ვიყავით თამამები ინვესტიციებში, ამიტომაც ვიყავით თამამები ჩვენ სტუმრებს ველაპარაკებოდით ძალიან თამამად და უხსნიდით იგივეს, რასაც ვაკეთებდით ჩვენ. არაფერი არავისის არ ასე ვთქვათ, უკარნახია და არ გვითქვია რა ჩვენ არ ქონდა გაკეთებული. ეს იყო ჩვენი პირველი მიზანი. ვაკეთებ მე და შემდეგ ურჩევ სხვას, იმიტომ რომ მე მჯერა რანაბიჯებსაც ვაკეთებ. მე ვთქვი, აი ეს არის უმნიშვნელოვანესი, როდესაც მიზნებს გაწერთ, ხო? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩაწერილი გვაქვს ყოველდღიურებში. ეს რომ გადავფურცლო ახლა უკან მე 3 წლის უკან, სულ ყველა წიგნაკი შენახული მაქვს. ყოველწლიურსაც ვაკეთებდი ყოველდღიურ კონტექსტში და ყველგან მაქვს ეს ჩანაწერები და სხვათა შორის ამ ჩანაწერებში წერია ლიდერის კვალიფიკაცია, აღწერია მასტერის კვალიფიკაცია, ათებია ჩეკები, რასაც ვიღებდი და ზუსტად ასეთი გეგმით 5 წლის გეგმისკენ მივდიოდით. აი ხო არის მეხუთე წელი. Ну ეს ბოლო ორი წელი შეიძლება ჩავთავლოთ, რომ პანდემიამ შეგუშალა ხელი, თუმცა ჩვენ არ გავჩერებული ვართ მთელი პანდემიის პროცესში, მეგობრებო. მარტიდან დაიკეტა გასვლა შეიძლება და ყველა ვიყავით სახში. აპრილიდან დავიწყე, ეგრევე აპრილიდან დავიწყე ტრენინგები, ჩვენ არ გავჩერებულად, იქიდან მოყოლებული, მეგობრებო, იმის მერე და მერე და მერე შეიქმნა ის ორგანიზაცია და ის გუნდი, რომელიც დღეს არსებობს. ეს ყველაფერი ონლაინ სივრცეში შევქმნით ჩვენ. შემოგვიერთდნენ ძალიან ბევრი მეგობრები და ახლობლები, ემიგრანტები უცხოეთიდან. და კიდევ ემატებიან ახლები. მე ვფიქრობ, რომ ახლა ეს სტრატეგია კიდევ უნდა გავზარდოთ. იმიტომ რომ თუ კი ეს ახალი გეგმები, რომელიც ანატოლი უნიცკის გეგმას უკავშირდება 2022 წელს უკავშირდება, მე ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება ძალიან ბევრი ახლობელი კიდევ ჩართოთ პროცესებში, რომ მანაც მიიღოს ის ისარგებელი, რასარგებლის იმედი ჩვენ გვაქვს. ხო, თუ ეს არის 22 წელი, თუნდაც 23 წელი იყოს, იმდენად ახლოს არის, მეგობრებო, რომ ფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული შედეგი უნდა დაგვანახოს ანატოლი უნიცკი მაი ამ პერიოდში ჩვენ წელს და კიდევ მომავალ წელს, ხო? ესე იგი, რა შეეხება ტრენინგებს? რა თქმა უნდა, ტრენინგი აუცილებელი და საჭირო არის, თუ გინდა რომ ჩვენ მიზნები განვახორციელოთ, ხო? კიდევ მეორე, თუ ჩვენი მიზნები არის დიდი და უკავშირდება შემოსავალსაც, უკავშირდება კვალიფიკაციასაც, უკავშირდება ჩვენს პირად განვითარებას და ასე შემდეგ, აუცილებელია რომ ჩვენ რამდენადაც ჩვენ Skyward Community-ის პლატფორმაზე ვართ და არა ვართ რაიმე სხვა კომპანიაში, ჩვენ აქცენტები რაზე უნდა გავაკეთოთ? ის რა გვეთავაზება ჩვენ პლატფორმაზე? რისი განვითარება გვეთავაზება რა? რისი პრომოუშენი გვეთავაზება რა? პერსპექტივები გვეთავაზება ვის რა შეიძლება რომ კონდეს აქედან და ვფიქრობ, რომ უნდა გავაკეთოთ აქცენტი პირველ რიგში კვალიფიკაციაზე. ხო? თუ მაგალითად ერთი თვის განმავლობაში სწავლება და ტრენინგები იქნება და სპონსორთან მუშაობა იქნება ერთი თვის განმავლობაში, უნდა დაიგეგმოს ეგრევე 10 გაყიდვა მინიმუმ, რომ ორ კვირაში გადავიდეს ახალი ადამიანი ლიდერის სტატუსში. როგორც კი გაკეთდა აქცენტი, სხვათაშორის აი შარშამდელ წელზე ვიტყვი 2021 წელზე, როგორც კი აქცენტები გაკეთდა კვალიფიკაციებზე, ადამიანებმა ეს კვალიფიკაციები ნამდვილად გააკეთეს. ას ქონდა სურვილი. გამხდარიყვნენ ლიდერები, მასტერები, ხო? უნდა დავგეგმოთ აუცილებლად ვისთან, რომელ პარტნიორებთან ერთად ამ კვალიფიკაციებს მივაღწევთ. ვისთან შეიძლება მიღწევა ამ რანგების. ეს არის რანგი. რანგი არის კვალიფიკაცია შენი უნარების განვითარების.
ამიგეთ, ეს მარტო სიტყვა ლიდერი არ არის, ეს მარტო მასტერი არ არის. ეს არის ის, რომ შენი უნარები განვითარების სტატუსი ქვია ამას. ხარ ლიდერის სტატუსში, შენ გაქვს ლიდერის უნარები, ხარ მასტერის სტატუსში, კიდევ უფრო მეტი გაქვს ეს უნარები, ხარ ექსპერტი და ფაქტურად სიტყვა მეტყველებს იმაზე, რომ შენ შენი საქმის ექსპერტი ხარ, ხო? უფრო მეტი ნდობა მოდის ადამიანებისგან და უფრო მეტი გენდობა და მეტი შემოდის კომპანიაში, ხო? და აი ასეთი სახით შეგვიძლია ვიმუშაოთ კონკრეტულად კვალიფიკაციებზე. კვალიფიკაციებს ასევე მოაქვს შემოსავალიც, ფულიც იზრდება, როდესაც კვალიფიკაცია გასაგებია, იმიტომ რომ ინვესტიციები კეთდება და კვალიფიკაცია აქედან გამოდის, ხო? და რაც მთავარი არის, უნდა ეხლა გადავდივართ ეტაპზე, როდესაც ჩვენი პარტნიორები აქედან მაგალითად რაღაც 20 ადამიანი იქნება ახლა ტრენინგზე, ემზადებიან იმისათვის, რომ თვითონ როგორ გახდნენ ტრენერები. რაღაცა ცოტა ჩვენს გავაკეთოთ, იმიტომ რომ თვითონ მათგანს ყავს გუნდში ადამიანები და ამ გუნდთან მუშაობა უნდა ისწავლონ. ორი ადამიანი ყავს ორთან ისწავლი მუშაობას, ხუთი ყავს ხუთთან ისწავლი, 15 ყავს 15-თან ისწავლი მუშაობას. ამიგეთ? და აი ასეთი სახით წახვალ წინ. როდესაც შენ ასწავლის სხვას, მაშინ ვითარდები შენ პირადად. როგორც პიროვნება, როგორც ტრენერი, როგორც პარტნიორი, როგორც ლიდერი. როდესაც შენ ასწავლი უკვე სხვას. აი ამ შემთხვევაში არის შენი განვითარება მისაღწევი. როდესაც შენ არ ასწავლი, თუნდაც ერთ ადამიანს არაფერს არ ასწავლი, ხო? ფაქტობრივად შენ თვითონ რჩები მოსწავლე. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება მივახციოთ სისტემაში ჩართვა ამ ადამიანების სწავლებაზე მოყვანა და ვასწავლოთ, რასაც ვაკეთებ გამინორე დუბლიკაცია, ხო? როგორ ისწავლოს, რომ გახდეს ლიდერი და გახდეს გუნდის წევრი და აი ამ შემთხვევაში სამ ადამიანს თუ მოეხმარებით სამს თქვენ გუნდში, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ეს რანგი, მასტერის რანგი მიღწეული გაქვთ. სიტყვა რანგი მასტერის რომ არ ეწეროს თქვენს საკვალიფიკაციო გვერდზე, თქვენ როგორც პიროვნება უკვე ხართ ოსტატი თქვენი საქმის. იმიტომ რომ მინიმუმ 3 ადამიანს თქვენ ასწავლეთ უკვე. გამიგეთ? აი ეს პრინციპი მუშაობს მხოლოდ ამ სისტემაში, რა უნდა ვაკეთოთ და როგორ და რამერად და რა დროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ის ადამიანები, ვინც ჩვენ ყავს მოწეული, ეს შეიძლება პირადი არ იყოს. იყოს პირადიც, მაგრამ არც პირადი არ იყოს. აი მაგალითად ამის განვითარებული იყოს, ან ამის განვითარებული, ან ამის განვითარებული, ხო? ნებისმიერ შეიძლება იყოს მეორე დონე, შეიძლება მეხუთე ან მეათე დონე იყოს, მაგრამ აუცილებლად გამოჩნდებიან ადამიანები თქვენნაირები, რომლებსაც ენდომებათ აიღონ პასუხისგებლობა და განავითარონ სისტემა. აი თქვენ იმათან ერთად უნდა იმუშაოთ. თუ თქვენი პირველი ხაზები მათ არ მუშაობენ თავის პირველ დონეზე ადამიანებთან და თავის ორგანიზაციებს, ეს იგი თქვენ გებით და მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე დონეზე მუშაობთ. აი ამ შემთხვევაში არის პერსპექტივა, რომ თქვენი გუნდი შემოსავალს ბრუნებს გააკეთებს. და აი ამ შემთხვევაში თქვენ თვითონ იძლევით თავარია, ნახოთ მსურველები მინიმუმ 3 ადამიანი, ვისაც ასწავლით როგორ გახდნენ ლიდერები. აი ამაში თუ თქვენ მონაწილეობას მიიღებთ, ჩათვალეთ, რომ უკვე დაიწყეთ სხვისი სწავლება. როგორც კი იწყებ ამ ნამიჯების გაკეთებას, შენ გადადიხარ სხვა დონეზე, სხვა სტატუსში. თუ დააკვირდებით ჩვენს გუნდში, ვინც ამას აკეთებს, ისინი უკვე ამ სტატუსში გადავიდნენ. თქვენ მიხვდებით ვინ არიან ეს ადამიანები. ნამდვილად მიხვდებით. იმიტომ რომ ისინი ატარებენ მუდმივად შეხვედრებს, ისინი ატარებენ ტრენინგებს. სულ რომ არაფერი არ ქონდეს სპონსორს ალაპარაკო, ყოველთვის მოძებნის თავის გუნდთან სასაუბრო თემას, რომელიც მას სჭირდებათ. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ თუ სპონსორს აქვს მუდმივი კონტაქტი თავის გუნდთან, ყოველთვის იცის რა მოთხოვნა მოდის მათგან. რაზე მოდის მოთხოვნა მათგან, მან ყოველთვის იცის. ამიტომ მე როგორც კურატორი ქვეყნის, მუდმივად კონტაქტი თუ მექნება ჩემს ლიდერთა საბჭოსთან, ესე იგი მე ყოველთვის მეცოდინება რა მოთხოვნა მოდის მათი გუნდებიდან, რომ მეც ის ვაკეთო, რაც მათ ჭირდებათ. როგორ განავითარო ჩემი ლიდერთა საბჭო. აი ასეთი სქემით, ფაქტიურად თითოეული ლიდერი უკვე არის ოსტატი თავის საქმის. თითოეული ლიდერი არის ტრენერი. თუ ახლა მაგალითად ტრენერი სლაიდებს ვერ აწყობს ისე, რომ ასე ვთქვათ, ლამაზად გამოიყურებოდეს პრეზენტაცია ეკრანზე, ეს არ ნიშნავს არაფერს. თუ მას აქვს უნარები ინვესტიციები მოიზიდოს, თუ მას აქვს უნარები შემოსავალი ქონდეს, შექმნას ორგანიზაცია, განავითაროს და დუპლიკაცია გააკეთოს ამის, ესე იგი ის ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე ის, ვინც შეიძლება ეკრანთან ის და ძალიან ლამაზად კრიფავს რაღაცებს და
სლაიდებს ალაგებს ლამაზად. სამაგეროდ სიღრმისე ულოდ მანეს საქმე არის. სამიგე, ამიტომ მე მაგალითად ასეთ პრინციპზე ვიმუშავებ 12 რიცხვიდან ამ ტრენინგებს ჩავატარებ იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა სწორედ აი ეს განვითარება. გავხდე ტრენერი, ისეთი პროფესიონალი, რომ ჩემი გუნდისთვის ვიმუშაო ისე, რომ მან შეძლოს, ჩემ ახალმა შეძლოს თავისი ორგანიზაციის ხელმძღვანელობა. ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენ სისტემაში. დღეს მინდა, რომ ამით დავამთავრო ჩვენი შეხვედრა და ვფიქრობ, რომ შემდეგი თემები და შემდეგი ტრენინგები უკვე თითქმირაში შეიძლება არა მარტო აქ ჩატარდეს მიროპოლისში, არამედ ეს იყოს უკვე ჩვენი შეხვედრები Zoom-ში, ძალიან მნიშვნელოვანი. და მინდა გემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო, და შემდეგი ტრენინგი ნახეთ პლატფორმაზე როდის იქნება. ამ შემთხვევაში ყურადღებით იყავით, რომ ჩვენ უნდა შევხვდეთ Zoom-ში სწორედ იმ თემებზე, როგორ და რამერად ჩავატაროთ ტრენინგები და რა თემები გვექნება ამ ტრენინგებზე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ვინც ჩემთან ერთად იყავით. მომავალ შეხვედრამდე.